ასე ახალი ბრენდია PSP-ში და გვეღირს ამ მამაკაცებს თამამად შემიძლია ვთქვა, სულ არის ხოლმე რაგაცები რასაკვირი, მაგრამ აი ეს პერსონალურად მამაკაცებს მომის. კი ბატონო, ასორტიმენტში, რომელიც 2017 წელს ლონდონში დაარსდა და ჰიცის პროდუქტები ეფექტურად ატენიანებს, ასუფთავებს და იცავს ჩვენს კანს. მათი საშუალებით ყოველდღე გქმნით საკუთარი თავის საუკეთესო ვერსიას. ვეგანურმა ბრენდმა შექმნა ფორმულები, რომლებიც არა მხოლოდ გვთავაზობთ მარტივ და სწრაფ გადაწყვეტილებებს, არამედ ძალიან ეფექტურიცაა. პროდუქცია მორგებულია ბუნებრივად, როგორც უკვე გითხარით, მამაკაცზე და უზრუნველყოფს ყოველდღიურ დაცვას გარემოს დაცვით სტრესისგან, იმისთვის, რომ თქვენი კანი ჯანსაღად გამოიყურებოდეს და ბუნებრივია ახლა უკვე უფრო მეც PSP-ს კატეგორიის მენეჯერი ნინო სულთანიშვილი და PSP-ს მარკეტინგის მენეჯერი ანა ტოღუში გვეთქვიან. გამარჯობა. ძა ჩიკოროიტყოდი რა, კაცის ბრენდი გვეღირსავს. აბა როგორ არ აღნიშნავდი? ამ ამბავს, იმიტომ რომ სულ მაქვს ხოლმე ხო ეს უკმარისობის და დანაკლისის შეგნი მქონდა, ბოდიში მქონდა. ახლა აღარ მეკნება. ხო და გაგვაცანით ეს ბრენდი, ქალებსაც არ გვაინტერესებს ნაკლებად, იმიტომ ჩვენ საყვარელ მამაკაცებსაც ხო ვულით ჩვენ ქალები. ამიტომ გაგვაცანით ეს ბრენდი ნინო. ჰისი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ძალიან გვიხარია, რომ როგორც იქნა, ძალიან კარგი ბრენდი გაჩნდა PSP-ს თაროებზე და ეს არის ბრიტანული ბრენდი, რომელიც 2017 წელს შეიქმნა, არის ვეგანური შემადგენლობის და თითოეული პროდუქტის შემადგენლობაში მინიმუმ 4 უნიკალური ზეთის კომბინაცია შედის, რომელიც ზრუნავს თმის სხეულის და წვერის, ასევე წვერის ხაზიც აქვს ცალკე სიჯანსაღეზე. და რაც ყველაზე მთავარია, ბრენდის კონცეფცია სიმარტივე და კომფორტი კაცებისთვის და ბრენდმა შექმნა ისეთი პროდუქტები, რომელიც მინიმუმ 2-3 პროდუქტს ანაცვლებს და ერთი პროდუქტის გამოყენებით შეგვიძლია მივიღოთ ორი ეფექტი. და რატო ეს? მე მგონი სპეციალურად დაგათუნდა მამაკაც მაინც ეზარებათ ხოლმე რა, ის რუტინა, რომელიც გააჩნია მამაკაცია. ნამდვილად. აი მაგალითად ეს პროდუქტი არის როგორც თმისთვის, ასევე სხეულისთვის, არის არომატების მიხედვით განსხვავებული. იდეალურად წმენს, კანს აჯანსაღებს. და აქცარით პირდაპირ რის რატომ მოვიხიბლე და მოვინოს ხეულწბად. ძალიან პოპულარული არის უკვე ბოლო წლებია, მამაკაცები მიაკითხეს, არა მარტო მამაკაცები, მაგრამ უფრო მოუმატეს სპორტულ დარბაზებში ზიარებს. იქ ძალიან საჭიროა ხოლმე ისეთი პროდუქტის დარება, რომელთაც თავსაც დავიბან, ანუ თმასაც, სახესაც და ტანსაც, ხო ხვდები და ცალ-ცალკე ამის დარება, პროდუქტების დარებას, რომელიც საბოლოო ჯამში ძალიან ძიმე ხდება ხოლმე ის ჩანთა, რომელიც დაგვაქვს, ესეთ რო ძალიან გვიმარტივდება ცხოვრება და როდესაც სანდო ბრენდია, ხო კიდევ უფრო კომფორტული ხდება მე. რა თუ გავიცანით სრულად ეს ბრენდი? არა, ანუ წარმოშობა, ასე ვთქვა და მისი თავარი მახასიათებლები. მაშინ ახლა გადავინაცვლოთ PSP-ში რამდენი ხანია, რაც უკვე ხელ მისაწვდომია და თუ ფარავს თელს ქვეყანას. მოგესალმებით. ის გავრცელება. დიახ, მოგესალმებით. მიუსალმებით თქვენს დილის ეთერის მაყურებლებს. PSP თავის ერთგულ მომხმარებლებს მუდმივად თავაზობს, შეთავაზებებს და სიახლეებს. ეს წელს განსაკუთრებულად დავიწყეთ სიახლეების კუთხით, რადგან ჩვენს მრავალფეროვან თავისმოვლის საშუალებების ასორტიმენტ შემეტა კიდევ ბევრი პრემიუმ ბრენდები, მათ შორის არის ბრიტანული ბრენდი ჰიცი, რომელიც უკვე თითქმის ერთი თვე არის წარმოდგენილი არის PSP-ს სააფთიაქო ქსელში ექსკლუზიურად. თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით არის ხელმისაწვდომი. მომხმარებელს გარდა აფთიაქში ადგილზე შეძენისა საშუალება აქვს ონლაინ სერვისით ისარგებლოს, რაც კიდევ უფრო მეტ დროს გვიზოგავს და გვიმარტივებს შოპინგს და მომხმარებელს რა თქმა უნდა მისთვის სასურველ ადგილას, მისთვის სასურველ პროდუქტს უმოკლეს დროში მივაწვდით. ანუ ასე ნამდვილად. და თან დროსაც მიუთითებ რა დროს გინდა რომ მოგეწოდოს ეს პროდუქტი ონლაინ. უმოკლეს დროში მიიღებს პროდუქტს. ყველაფერი მაგ რა. რა ასაკიდან არის განკუთვნილი? ამ პროდუქციის გამოყენება შესაძლებელია 18 წლიდან ზევით, ანუ მამაკაცებისთვის კი. და კიდე რაც ყველაზე მთავარია, ამ ბრენდის შემავალი ინგრედიენტები იცავენ გარემოს არახელსაყრელი პირობებისგან თმას, კანს და სხეულს. აი მაგალითად ეს თვალის საცხი
იდეალურად ყვებავს ატანიანებს, ესეთი როლერის როლერია, რომელიც კოფეინს შეიცავს და აი ხანგრძლივი დროითვის, ვისაც კომპიუტერთან უწევს დროის გატარება და აქვს გადაღლილი თვალის სინდრომი, იდეალურად ამშვიდებს, თვალის ირგვლივ მოგწრეებს აქრობს და ყვებავს და ატანიანებს კანს. არის ძალიან ერთ სასარგებლო პროდუქტი თავისი შემადგენლობით. მით უმეტეს ზაფხულში და მოხერხებული სიგრილის შეგრძნება, რასაც ჩაის ექსტრაქტს შეიცავს და კოფეინს, რომელიც სისხლის მიმოქცევას აჩქარებს და კარგად ატენიანებს და ამშვიდებს თვალის ირგვლივ კანს. ჩვენ ვერაფერს ვერ წავართმევთ ნინო ამ კაცების ხას, ქალებისთვის ვერ გამოვიყენეთ? ქალებისთვის არის ესეთი უნივერსალური პროდუქტი, ეს ანუ თმის და სხეულის დასაბანი, ეს თავისუფლად ქალბატონებმა შესაძლებელია რომ გამოიყენონ. დამატენიანებელი კრემით. ასევე ძალიან საინტერესო პროდუქტი აქვს, აი ესეთი ორი ერთში პროდუქტია, საპარსი კრემია, რომელიც პარსის დროსაც შეგვიძლია გამოვიყენოთ და ასევე ან გაპარსვის შემდგომი პროდუქტების გამოყენება აღარ არის საჭირო, თვითონ იდეალურად ყვებავს და ატენიანებს. ანუ მაგითივე შემიძლია თან ჩამოვიყენოთ. თან გაიპარსოთ, კიდე შემდეგ კანი არის. დატენიანებულია კანი, კი აღარ არის დამატებითი პროდუქტების გამოყენება საჭირო. ესეც ძალიან პრაქტიკულია, წაიყოლო ადგილი. და კიდევ გამოყოფდია უდიდესი ასორტიმენტი დან აი ამ დასაბან სახის დასაბანგელს, რომელიც ორი ტიპის არის, ერთი ცხიმიანი კანისთვის და მეორე ნორმალური და კომბინირებული კანისთვის, შეიცავს ვულკანური ქვიშის ნაწილაკებს, ბუნებრივი ვულკანური ქვიშის ნაწილაკებს, რომელიც იდეალურად წმენს, ღრმად წმენს კანს. ეს ნაწილაკები სკრაბის ფუნქცია აქვს, პილინგი, ექსფოლიატორია, რომელიც ღრმად წმენს კანს და მოაცილებს მკვდარ უჯრედებს და არის კანის ტიპის მიხედვით და ორივე პროდუქტი შეიცავს ვულკანური ქვიშის ნაწილაკებს, რომელიც ღრმად გაწმენს კანს. აი კიდე რა არის, ანუ კაცის მოვლაში რა პროდუქტები მოიასრება ნინო, ესეც გვითხრათ. იმდენი დევს აქრო მე ვიყავი მივადევნე თვალს. აი წვერის მოვლას რა და გვავიწყდეს, ანუ წვერს ატარებს შხაპის თმის და სხეულის დასაბანება. კი. სახის მოვლის პროდუქტებიდან არის სახის დასაბანი გელი, შემდეგ სახის დამატენიანებელი კრემი, თვალის ირგვლივ კრემი. არის ასევე, ვისაც ძალიან მშრალი კანი აქვს, ზეთები, რომელიც რამოდენიმე ზეთის კომბინაცია შეიცავს, ბამბუკის ზეთს, ჟენშენს, იმას ნუშის ზეთს, რომლის კომბინაციაც იდეალურად დაატენიანებს კანს. ასევე საპარს კრემს, როგორც ვთქვით, რომელიც ორი ერთში პროდუქტია და წვერის მოვლის პროდუქტებს. წვერის მოვლისთვის რა სჭირდებათ მამაკაცებს? წვერის მოვლისთვის, ნუ პირველ რიგში გასუფთავება, ჩამობანა, დასაბანი გელით ბიბარს. დიახ, და შემდეგ უკვე ზეთი, ზეთოვანი სტრუქტურის მქონე დამატენიანებელი საშუალებები, იდეალურად ბზინვარებას ანიჭებენ, ყვებავენ და აჯანსაღებენ. არბილებენ, დიახ, კი, აუცილებლად. ანუ ეს ის არის ქალებმა რომ უნდა ჩუქონ კაცებს, თუ კაცი არ აღიარებს, რომ უხეში აქვს წვერი. ხო, შეგიძლიათ ქალბატონო, ბევრი აღარ იფიქროთ. რა? იმიტომ აღარიფიქრო რა ჩუქოთ მამაკაცს, იმიტომ რომ ნებისმიერი რამ გამოგვადგება ჩვენ, იცოდეთ. გაითვალისწინეთ და არ მოწყვეტთ. მოვუაროთ ერთმანეთს. დიახ. ანი, ნინო ვისაუბრო თვისებებზე, მაგრამ ნუ პსპში არის სხვა არჩევანი და უშოთ კაცის ხაზების. აი ამ ჰიტს რა გამოარჩევს თქვენი გადასახედით? უპირველეს ყოვლისა ვიტყვი, რომ ეს არის ვეგანური პროდუქტი და ბრენდი, რომ აი ეს რას გულისხმობს ჩვენს რო განგვიმარდოთ? იმას რომ დაშოთ შეფუთვა არის ბიოდეგრადირებადი თუ თავსია და ამ პროდუქტის 100% შეფუთვები 100%-ით გადამუშავებადი არის, სადაც კიდევ უფრო მეტად უსვავს ხავს იმას, რომ ბრენდი ზრუნავს გარემოზე და უფრთხილდება მას. ეს ჩვენთვისაც ერთ-ერთი პრიორიტეტი არის, რომ PSPS აფთიაქო ქსელში მსგავსი ტიპის ბრენდები მრავლად იყოს წარმოდგენილი. ის უპირატესობა კიდევ ის არის, რომ უმარტივებს მამაკაცს თავის მოვლის რუტინის შერჩევას, რადგან იმ ხელა მრავალფეროვანი არჩევანი არის წარმოდგენილი, რომ ყველა ასაკის მოთხოვნილების, ასე ვთქვათ, და სურვილის მამაკაცის მოთხოვნებს დაკმაყოფილება, ყველა ტიპის, რა თქმა უნდა, გემოვნების. გარდა ამისა, ასე ვთქვათ, მრავალფეროვანი ასორტიმენტისა წარმოდგენილი არის უხვად სხვადასხვა მიმართულების პროდუქტები, უნდა აღინიშნოს გარემო ფაქტორების ამოქმედება საგრძნობლად სახება ჩვენს კანზე. ანუ მაშინ რო გვემჩნევა სტრესი, უძილობა, გვიშავდება თვალები, გვისივდება უპეები და მსგავსი პრობლემების აღმოსაფრთხოვად კომპლექსურ საშუალებებს გვთავაზებთ, რომლებიც საკმაოდ დროულად მოქმედებს და სასრულ შედეგს გვაძლევს. ისე მაინტერესებს, რამდენად შეიცვალა მამაკაცების ხედვა საკუთარი თავის მოვლასთან დაკავშირებით, ხო? აი ადრე
რაღაც ძალიან საბაზისო, ასე ვთქვათ, ჰიგიენურ მანიპულაციებს ახორციელებდნენ. აი, მაინტერესებს თქვენი დაკვირვება ამაზე, ალბათ, უბრალოდ გაყიდვებზეც აისახება, ალბათ ეს მაინტერესებს. კი, ანუ ადრე უფრო მინიმუმ რაღაც 2-3 პროდუქტი შემოიფარგლებოდნენ, მაგრამ ეხლა როგორც ვაკვირდებით, ასე ვთქვათ, და მოთხოვნაც იზრდება ბაზარზე მამაკაცის მოვლის პროდუქტების და სხვა მრავალფეროვან ასორტიმენტს ითხოვენ, იმიტომ რომ უკვე ასე ვთქვათ, აი თავის მოვლა უფრო აქტუალური გახდა მამაკაცებისთვისაც, არა მხოლოდ ქალბატონებისთვის და ამიტომ უკვე დამატებითი მოვლის პროდუქტები, როგორიც არის მაგალითად თვალის ირგვლივსაც კი, ასე ვთქვათ, ბევრ დამატებითი მოვლის პროდუქტებს, რომელიც არ არის ძირითადი მოვლის პროდუქტი, ასე ვთქვათ, ძირითადი მოვლის პროდუქტში გულისხმება სიტუაციაში შამპუნი, შხაპელი და ასე შემდეგ საპარსი საშუალებები, აქ უკვე ბრენდები მრავალფეროვან ასორტიმენტს გვთავაზობენ, რომ ის კიდევ სხვა დამატებითი მოვლის პროდუქტები მამაკაცებისთვის ხელმისაწვდომით კომფორტული და მარტივია. არ ვიცოდით ახლა, მე მგონია რომ სახელით რომ იბანი დაბანილია. არიყენებდა ადრიან არის? არიყენებდა საწხ და მართლა მე მგონა რომ წყლით რომ ვიბანდი სახე სულ ეგიყო და მე ნუ ძალიან ბევრი რამე გავიკეთ ამასობაში ვითარდება შენგენაცვალე და ჩვენ ვცდილობთ კვალდაკვალ მიყვეთ ამ სიახლეს. კი, ასეა ზუსტად PSP-ც კვალდაკვალ მიყვება და მოკეთ სულ მგონი რომ ახალი წელია, იქით რომ სულ რაღაც სიახლეებია. თუ არის კიდე დაგეგმილი? აუცილებლად სამომავლო ამბებით. ცოტას თუ გაგვიზიარებ. კი ბატონო, ზოგადად PSP-ამ გონია რომ სიახლეებთან როგორც აქცელერ და ასოცირდება, მუდმივად ორიენტირებული ვართ ჩვენს მომხმარებლებზე და ვთავაზობთ სხვა სახის შეთავაზებებს, აქციებს, სერვისებს, დიაგნოსტიკებს, რომლებიც თითქმის ყოველდღიურად მთელი საქართველოს მასშტაბით ჩვენს კონკრეტულ აფთიაქებში მიმდინარეობს. უნდა აღინიშნოს, რომ მსგავსი სახის დიაგნოსტიკები არის ყველასთვის ხელმისაწვდომი და მორგებული არის სხვადასხვა კატეგორიაზე ასაკიდან კურსებში. დიაგნოსტიკებში გულისხმობს სახისკანის დიაგნოსტიკა, თუნდაც დერმატოლოგების კონსულტაცია. ჩვენს მთელი PSP-ს აფთიაქო ქსელში კონკრეტულ დღეებში, კონკრეტულ საათებში მომხმარებელს საშუალება აქვს მივიდეს და უფასოდ მიიღოს მსგავსი სახის სერვისი. და ასე შეარჩიოს მისთვის შესაძლებელი საცხედ. დიახ, კოსმეტოლოგი, დერმატოლოგი აქვე ადგილზე და ეხმარება მისთვის სასურველი პროდუქტის შერჩევაში. ძალიან ექსპერტები მურჩევენ ასე. ანუ ეს თქვენ გვერდზე იდება ეს განრიგი. PSP Beauty-ზე ყოველდღიურად თანხდება მსგავსი სახის სიახლეები, გარდა თავის მოვლის ამინდა ჯანმრთელობის კუთხითაც აქტიურად ვართ ჩართული და გვაქვს სხვადასხვა სახის სკრინინგები, თუნდაც დიაბეტის სკრინინგი, ჰემოგლობინის განსაზღვრა სისხლში, თვალის და გლაუკომას დიაგნოსტიკა, რაც კონკრეტულად საპენსიო ასაკის ადამიანებზე არის მორგებული. წინასწარ ყოველთვის ვაანონსებთ და ასე ვავცნობთ ჩვენს მომხმარებლებს გავსი სერვისების შესახებ. ბოლოს კი განსაკუთრებული ერთ-ერთი სიახლე მე და დავაანონსო სიამაყით, რომ თითქმის თვის ბოლოს გაიხსნება ჩვენი ახალი რებრენდირებული, ასე ვთქვათ, განსხვავებული კონცეფციის აფთიაქი, რომელიც მომხმარებელს სრულიად სხვა გამოცდილებას შესთავაზოს, სხვა მომსახურებას, სხვა ინტერიერით იქნება წარმოდგენილი. რა თქმა უნდა, უფრო მეტი ინფორმაციას და სიახლეებს ეტაპობრივად შეიტყობს ჩვენი მომხმარებელი და თქვენთანაც კიდევ უფრო მეტი სიახლეებით დაუბრუნდებით. კი, ჩვენ დაგელოდებით და იდეა სულ გელოდებით. მომწონს ესეთი განვითარება და სტრაფის და გილოცავთ, რა თქმა უნდა, ამ სიახლესა წარმატებებს გისურვებთ და გელოდებით ამ ახალი ამბით უკვე ისევ ჩვენს ეთერში. მადლობა.